Kardava Georgi. მოგესალმებით, მივესალმები კოლეგებს. ბატონო კახი, არაბული საინვესტიციო კომპანიის ემარ ჯგუფის დამფუძნებელმა ბატონმა მოჰამედ ალაბარმა ტელეკომპანია იმედის ეთერში განაცხადა, რომ თბილისის შემოგარენში, კერძოდ კი კრწანისის ტყეპარკში იგეგმება საცხოვრებელი კომპლექსების აშენება, რომელთა დიდი ნაწილი უნდა გაიყიდოს უცხოელ მყიდველებზე. ხაზგასმით ვიმეორებ, უცხოელ მყიდველებზე. ჩემი აზრით ეს გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან დიდ საშიშროებას შეუქმნის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას, ტერიტორიულ მთლიანობას და რაც მნიშვნელოვანია დემოგრაფიულ ბალანსს. ბატონო კახი, ხარ თუ არა ამ საქმისა და ზოგადად არაბებთან დადებული შეთანხმების დეტალების საქმის კურსში და თუ ხართ, ასევე გითხარით თუ შეიძლება, როდის გასაჯაროვდება ფართო საზოგადოებისთვის 6 მილიარდიანი პროექტის ყველა პირობა და პუნქტი, რადგან ჩემი აზრით ქართული საზოგადოება, რომელიც წინასწარ არაფრის საქმის კურსში დაასრულებინეთ შეკითხვათ. რადგან ჩემი აზრით ქართული საზოგადოება, რომელიც საქმის კურსში არ იყო ჩაყენებული წინასწარ და მე მგონი იმსახურებს ამ დეტალების და ყველა პუნქტის სათანადო ცოდნას. შეკითხვა ბატონ გიორგის ჰქონდა საინვესტიციო პროექტთან დაკავშირებით, რომელიც უპრეცედენტოა. მე უბრალოდ მინდა გავიხსენო თუ როგორი PR კამპანია მიდიოდა აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით, როდესაც ჯერ კიდევ ხელმოწერილი არ იყო შეთანხმება, არ იყო გადაწყვეტილი მოხდებოდა თუ არა ამ სოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი დეველოპერული კომპანიის შემოსვლა ქვეყანაში, როგორი PR კამპანია მიდიოდა. ცხადია ნეგატიური და ეხლა აღარ დავიწყებ იმის ახსნას თუ ვისგან და ვინ იყვნენ სპიკერები და რა იყო ძირითადი მესიჯები. თავიდან საუბრობდნენ იმაზე, რომ შეუძლებელია როგორ შეიძლება ემარი სოფლიოს ასეთი უდიდესი კომპანია შემოვიდეს საქართველოში. შეუძლებელია, ყველა ამას საუბრობდა. გვადანაშაულებდნენ ტყუილში, რომ თითქოს ჩვენ ვავრცელებდით არასწორ ინფორმაციას. აი ძალიან კარგად მახსოვს, მე პრემიერს ვახლდი ოფიციალური ვიზიტით, როდესაც ის იმყოფებოდა საემიროებში და მაშინ, როდესაც მოხდა აღნიშნული კომპანიის ხელმძღვანელობასთან პირველი შეხვედრა. როგორი მესიჯები ჟღერდებოდა ზოგიერთ ტელევიზიებში. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მაგარია, რომ აღნიშნული კომპანია შემოდის საქართველოში, ახორციელებთ 6 მილიარდის ინვესტიციას, ის საფრთხეები, რაზეც თქვენ საუბრობთ, არანაირი საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში გვაქვს კანონები, ქვეყანაში გვაქვს ჩვენი კონსტიტუცია და რა თქმა უნდა, ამ ქვეყანას იცავს მისი კონსტიტუცია და კანონები. შესაბამისი სამსახურებრივ უსაფრთხოებაზე საუბრობდით და ჩვენი შესაბამისი სამსახურები ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე არიან და ყოველთვის იქნება დაცული თითოეული ამ ქვეყნის მოქალაქის უსაფრთხოებაც. თვითონ ინვესტიციას რაც შეეხება დაახლოებით 3 მილიარდი დოლარის ინვესტიცია თბილისთან ახლოს განხორციელდება. პროექტს რაც შეეხება უშუალოდ შინაარსობრივად ამასთან დაკავშირებით ძალიან მალე იქნება პრეზენტაცია. დასამალი აქ არაფერი არ არის. ამ მასშტაბის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია მე არ მახსოვს ქვეყანაში როდის განხორციელებული. არასდროს. და რა თქმა უნდა საამაყოა, იმითაც რომ რა თქმა უნდა დაეხმარება ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას, ხელშეუწყობს ახალი სამუშაო ადგილების შექმნას და ქალაქთან ახლოს გაჩნდება სწორად განხორციელებული პროექტი განაშენიანების რეგულირების გეგმის მიხედვით, რაც რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. Kardava Georgi. რაც შეეხება კოლეგის რეპლიკას იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ჩვენ რაღაც ქსენოფობიურ განწყობებს ვაღვივებთ, ძალიან მარტივ და ლოგიკურ რაღაცას ხსნით. ყველა ინვესტიცია ცხადია არ არის ცუდი და მე მაგალითად ნებისმიერ კაპიტალის შემოსვლას მივესალმები, მაგრამ თუ ეს კაპიტალი ცვლის ჩვენს ქვეყანაში დემოგრაფიულ და ეთნოგრაფიულ ბალანსს,
ასეთ ინვესტიციას მე ვერანაირად ვერ მივემხრობი და მე დარწმუნებული ვარ თქვენი ამომრჩეველიც ამ აზრზეა. რაც შეეხება რაღაც იურიდიულ ბერკეტებს და ბალანსებს, რომელიც თითქოს და ამ საკითხებს მოაგვარებს და დააბალანსებს, პირველ რიგში ჩვენი კანონმდებლობა საიმიგრაციო კუთხით დასახვეწია, უკიდურესად ლიბერალურია, მაგალითად მოვიყვან კონკრეტულ ინფორმაციას, თუ უცხო ქვეყნის მოქალაქე $100,000 ღირებულების უძრავ ქონებას იყიდის საქართველოს ტერიტორიაზე, მას კანონმდებლობით აქვს უფლება მოითხოვოს ბინადრობის ნებართვა. ბინადრობის ნებართვის საფუძველზე მას ავტომატურად აქვს უფლება მიიღოს საქართველოს მოქალაქეობა. ანუ ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს, რომელსაც აქვს მინიმუმ $100,000, რაღაცა პერიოდის განმავლობაში ხდება საქართველოს სრულფასოვანი მოქალაქე. ეს არ ამგონია რომ იყოს. როგორ არ არის? კანონშია ეგრე. აბა მაშინ როგორ? კოლეგებო, არა, კანონში რაც გვიწერია, კანონში რაც წერია, მაგაზე გეუბნებით, კაცო, ეხა თუ ერთია კანონში რაც წერია და პრაქტიკაში რაღაც სხვა ხდება, მე ეგ არ ვიცი. მე კანონში რაც წერია, მაგას გეუბნებით. ეგ ერთი. და მეორე, რაც შეეხება ასევე იმ საკითხს, რომ აღნიშნული საშიშროების ასევე ამ იურიდიული საკითხებით მოგვარება შესაძლებელია. მეგობრებო, ეგრე იურიდიულად აფხაზეთის და სამაჩაბლოთ საქართველოს განუყოფელი ნაწილია, მაგრამ ერთია რაც წერია კანონში და მეორეა პრაქტიკაში რაც ხდება. ჩვენზე უფრო დიდმა სახელმწიფოებმა ევროპაში და ამერიკაში ვერ გამართეს და ვერ დაარეგულირეს მულტიკულტურალიზმი და მოდით პატარა საქართველოს მივცემთ მაგის საშუალებას. ამიტომ გაუფრთხილდეთ ჩვენს დემოგრაფიულ ფონდს და ეგეთ ინვესტიციებთან, რომელიც გულისხმობს სხვა ქვეყნებიდან უცხოელების აქ კომპაქტურად ჩასახლებას, მაგას ხელს ნუ შეუწყობთ. კიდათ იეცით შესაძლებლობა რომ დაასრულოს. ჩაურთოთ, ხელახლა კარდავას. ჯგუფის დამფუძნებელმა გააჟღერა ტელეკომპანია იმედის ღია ეთერში. მან აღნიშნა, რომ აღნიშნული ინვესტიციის 60% იქნება გათვლილი უცხოელ მყიდველებზე, მათ შორის აღნიშნა არაბული სახელმწიფოების მოქალაქეებზე. მან დასძინა, რომ აქ უცხოელებს შეეძლებათ უძრავი ქონების შეზყიდვა და აქ ჩამოსახლება და ცხოვრება. სხვანაირად როგორ უნდა აღვიქვათ ეს განცხადება, მაშინ თქვენგან მიმართეთ, მე შეიძლება სხვანაირად გავიგე.